ათაულის ფიფქები ღრუბლებიდან გამოიპარნენ. ორნი არიან, ერთმანეთი იპოვნეს წუხელ. ეგ ცივი გული, მე გავათვი, მე მოვიპარე, ამბობს ერთი და კოცნაც ცდილობს სიყვარულს უმხელს. მე ხის გავარდნა მატულობს და ჭექა ქუხილი, მაგრამ ცეკვავენ ამის ხმაზეს თითქოს ვალსია. ქარს გაატანეს ყველა დარდი, ყველა წუხილი, სწორედ ასეა. როცა უყვართ, სწორედ ასეა. ფრინავენ, თუმცა იციან რომ დროებითია, რადგან დაცემა უთოა, გარდაუვალი, ცოტა დრო არის. ერთად ყოფნის წამებს ითვლიან, სიყვარულისთვის მართლაც ღირდა, არ თქვეს უარი. ერთ ფიქს მზიადნობს, მეორე კი სწყურია ქვიშას. სიცივე უნდათ, მაგრამ სითბო აერთებთ მეტად. გზაზე ყინავდნენ, ერთმანეთს დააძლევდნენ ნიშანს. სიყვარულს გრძნობდა, ამაზე მეც რას ვიგრძნობ ნეტო. შენ ახლა ჩემში შემოსახლდი, სხვა აღარ მიშორს. ასე შეერთდა ორი ფიფქი პატარა წვეთად. ფიფქების სითბო ერთეულთა წმინდა ბედია. გარე თოვლია, დიდი თოვლი, ღრუბლის ნაფაზი. თოვლის ფიფქები შეიყუჟნენ ფანჯრის რაფასთან, შეიყუჟნენ და მზის ამოსვლას ელოდებიან.